ქართულ ოცნებაში შემავალი პოლიტიკური სუბიექტები შესაძლოა სადაო თანხის ხუთმაგი ოდენობით დაჯარიმდნენ ან მათ ანგარიშებს ყადაღა დაედოს. საუბარია 2 მილიონ ნახევარ ლარზე, რომლის არ გადახდის შემთხვევაში ოპოზიციური პარტიები შესაძლოა ოფისების გარეშეც კი დარჩნენ. კონტროლის პალატა მოქმი, რომლითაც პარტიების სამართალ დამღვევება ცნო უკვე გადაუგზავნა სასამართლოს. საქმე ეხება მენეჯმენტ სერვისის მიერ ოფისების გარემონტებას. ჩამონათვალში მოხვდნენ რესპუბლიკელები, თავისუფალი დემოკრატები, ეროვნული ფორუმი, კონსერვატორები და მრეწველები. პირდაპირ ეთერში ნოდარ ჩაჩუა საუბრობს და რა შემთხვევაში დაადებენ ყადაღას პარტიის ანგარიშებს. პირველ ეტაპზე საქალაქო სასამართლოს აქვს 48-საათიანი ვადა იმისთვის, რომ ან დააკმაყოფილოს კონტროლის პალატის მოთხოვნა, ან უარი უთხრას კოალიცია ქართულ ოცნებაში შემავალი 6 პოლიტიკური პარტიის დაჯარიმებასთან დაკავშირებით. შემდეგ უკვე ქართულ ოცნებას ეძლევა 48-საათიანი ვადა სასამართლოს. ეს გადაწყვეტილება სააპელაციო სასამართლოში გაასაჩიროს, თუკი სააპელაციო სასამართლო საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებას დაჯარიმებასთან დაკავშირებით ძალაში დატოვებს, მაშინ უკვე გადაუხდელობის შემთხვევაში კოალიცია ქართულ ოცნებაში შემავალი 6 პოლიტიკური პარტიის ანგარიშებს სასამართლო დააყადაღებს. როგორც ქართულ ოცნებაში აცხადებენ, დააყადაღების შემთხვევაში ისინი არჩევნებში მონაწილეობას ვერ მიიღებენ. საერთო ჯამში 6-დღიანი პროცესი არის, რომლითაც პოლიტიკურ კოალიციაში შემავალი პარტიები დაახლოებით 2 მილიონ ნახევარი ლარით დაჯარიმდებიან. ამის შემდგომ პროცედურა ითვალისწინებს იმას, რომ თუ 7 დღის ვადაში არ იქნება ნებაყოფლობით აღსრულებული პარტიების მიერ ეს გადაწყვეტილება, ხელისუფლებას ექნება შესაძლებლობა დააყადაღოს ამ პარტიათა ანგარიშები. ხელისუფლება იბრძვის ბრძოლით წესების გარეშე. ამით პოლიტიკურ კოალიცია ქართულ ოცნებას საარჩევნო პროცესში მონაწილეობას უგრძალავენ, რადგან დააყადაღებული ანგარიშით პარტია საარჩევნო კამპანიას ვერ გააგრძელებს. დახლობით 6 დღეში გაირკვევა დააჯარიმებს თუ არა, ასე ვთქვათ, დააჯარიმებს თუ არა ჯერ საქალაქო სასამართლო, შემდეგ უკვე დატოვებს თუ არა სააპელაციო სასამართლო, ასე ვთქვათ, საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებას ძალაში და დააყადაღდება თუ არა 6 პოლიტიკური ოპოზიციური პარტიის ანგარიშები. მადლობა, ნოდარ ჩაჩუა საუბრობდა პირდაპირ ეთერში.